მაგალითად, როდესაც ვიწყებთ პარალელური პარკირების კეთებას, რა თქმა უნდა, დისტანციით ახლოს უნდა ვიყოთ მარჯვენა მხარე ძოლთან და ჯოხებთან. Da, პირველი ჯოხი უნდა გავაჩეროთ უკანა კარის სახელოდან, მაგრამ თუ გავსდით და წავედით ესე და დავდექით შემთხვევით, ანუ გადამსტარი ვართ, ჩავაგდებთ ერში და ისე უკან მოვდივართ, სანამ პირველი ჯოხი არ გაუსწორდება უკანა კარის სახელოს და ვჩერდებით. ეს არ არის არანაირი შეცდომა, მთავარია წინ, რა თქმა უნდა, სტოპ ხაზი არ გადავთელოთ. Შემდეგ მეორე ვარიანტი განვიხილოთ. მაგალითად, როდესაც ვიწყებთ პარალელურ პარკირებაში შესვლას, რა თქმა უნდა, უნდა ავიღოთ მარჯვნივ საჭე, საჩხერის გარდა, იმიტომ რომ საჩხერეში არის მარცხენა მხრიდან პარალელურ პარკირება. რო დავინახავთ კუთხის ბოლო ჯოხს, ანუ მესამე ჯოხს უნდა გავჩერდეთ და გავასწოროთ საჭე. საბურავი არ უნდა დავაყენოთ ხაზზე, უნდა დავაყენოთ ხაზამდე. ხაზზე რო დავდგეთ, რა თქმა უნდა, მეორე მარჯვენა მხარეს შესვლის დროს გადავთელავთ ზოლს. თუ ხაზამდე გარეთ დავაყენებთ, რა თქმა უნდა, არ იქნება პრობლემა. ეხა ორივეს განა ნახე, მივდივართ და მაგალითად დავაყენოთ ხაზზე საბურავი, მოუხვიოთ და შევიდეთ. ნახე, აქეთ ხარეს დადგა. ესე იგი, ეს არის ჩაჭრა და ამას არავინ არ გვაპატიებს, ნახე. ახლა მეორე ვარიანტი გავაკეთოთ იმისა, რომ მაგალითად არ დავდგეთ ხაზზე, მივიდეთ ხაზამდე ახლოს, რა თქმა უნდა, და გავჩერდეთ, მოუხვიოთ, შევიდეთ. ნახე, მანქანა თავისუფლად შევიდა, როდესაც გავაჩერეთ ხაზამდე, არ დგევართ ხაზებზე, არც მარცხენა მხარეს, არც მარჯვენა მხარეს. ანუ თუ მივალთ ხაზზე და დავდგებით ხაზზე, მერე საბოლოოდ მოხვევისას და შესვლისას დავდგებით მარჯვენა მხარეს ხაზზე და ჯოხზე და ჩავშრიან და თუ ხაზამდე ადრე გავაჩერებთ, ანუ ოდნავ შევეხეთ ხაზს მარცხენა საბურავი და ისე დავიწყეთ შესვლა, არ არის არანაირი პრობლემა, ჩავედევით ჩვეულებრივად პარალელურ პარკირებაში. მაგალითად, როდესაც ვაკეთებთ უკანასკნელ პარკირებას, აუცილებლად უნდა გქონდეს 2 მეტრიანი დისტანცია დაცული, მაგრამ მარტო დისტანცია არ არის იმის საბაბი, რომ გამოგვივიდეს გარაჟი. ჩვენი პირველი ჯოხი გარაჟის, ანუ უნდა გავაჩეროთ ჩვენი მანქანის შუშის ბოლოში. ძალიან პატარა თავი უნდა ჩანდეს შუშის ბოლოში, ან უდრავ თუ დაიმალება, ეგრევე გავჩერდებით. თუ შუშის ბოლოში გამოჩდება ჯოხის დიდი თავი, მაგალითად ეხა გავაკეთოთ ესე და განახებთ გამოსწორებასაც. დავიწყებთ შესვლას, ეხლა გავაჩერეთ ის, რომ შუშის ბოლოში ჯოხის დიდი თავი ჩანდა და არა პატარა. ავიღებთ მარჯვნივ და ვიწყებთ შესვლას. ჩვენ დავაკვირდებით, რომ მარჯვენა მხარე შედის თავისუფლად, დიდი სივრცე გვაქვს და არ არის არანაირი პრობლემა, მაგრამ საშიშროება არის უკვე იმისა, რომ მარცხენა მხარე გამოედება ჯოხსაც და ქვევით ხაზებსაც. ამიტომ გავჩერდებით, ჩავაგდებთ სიჩქარეს პირველში, დავკარგავთ 15 კულას ჩვენი ვენებით, ავიღებთ საჭეს მარცხენ და ოდნავ წინ წავწევთ. ხაზები რომ გაუსწორდება მანქანას, გავჩერდებით, გავასწორებთ საჭეს, ჩავაგდებთ ერში და ვიწყებთ ისე უკანასკნელს. სარკე რომ გადმოსდება ოდნავ მეორე ჯოხს, ჩერდებით. ანუ ეხა რა ვქენით, დავიკელით ძალით 15 ქულა, მაგრამ გავაგრძელეთ გამოსდა ჩაჭრის გარეშე. ჩვენ რომ გადაგვევლო მარცხენა მხარეს ჯოხებისთვის და ზოლებისთვის, რა თქმა უნდა, ჩავიჭრებოდით. როდესაც აკეთებთ გარას, აუცილებლად იცოდეთ მისი გამოსწორება. ეხა მეორე ვარიანტი გარაჟის გამოსწორების, მაგალითად მოგვივიდა ჯოხის დიდზე და მალო, ანუ პირველი მარჯვენა ჯოხი ჩვენი შუშის ბოლოში უნდა გავაჩეროთ ისე, რომ ოდნავ ჩანდეს, ან ოდნავ დაიმალოს. თუ მაგალითად დავმალეთ და კიდე წინ წავედით და გავჩერდით ესე, მოდი ვნახოთ როგორ მოგვიწევს გამოსწორება. ვიღებთ მარჯვნივ, მოვდივართ, ვიწყებთ შესვლას, რა თქმა უნდა, მაგრამ ხვდებით, რომ ვეტაკებით მარჯვენა ჯოხს. სანამ მარჯვენა ჯოხს და ქვევით ხას გადავლით, 1-5 სანტიმეტრით ადრე ჩერდებით, ვასწორებთ საჭეს და ოდნავ შევყავს საბურავი ხაშშიგნით. როგორც კი შევიყვანთ, ვაჩერებთ და ისევ ვიღებთ მარჯვენა მხარეს საჭეს. შემდეგ ისევ ვიწყებთ სვლას და ხაზები რომ გაუსწორდება მანქანას, რა თქმა უნდა, ვჩერდებით. გავასწორებთ საჭეს, ვიწყებთ უკანასკნელს ისევ და სარკე რომ გადმოსდება ოდნავ მეორე ჯოხს, ვაჩერებთ. აი ეს არის გამოსწორება ქულების დაკარგვის გარეშე. ანუ პირველი მარჯვენა ჯოხი შუშის ბოლოში ძალიან დაგვემალა, დავიწყეთ შესვლა, მაგრამ ხედავდით, რომ ვეჯახებოდით ჯოხსაც და ხაზსაც, ამიტომ 5 სანტიმეტრით ადრე გავჩერდით, გავასწორეთ საჭე და ისევ დავძარით უკან. შემოვიდა ხაზშიგნით ოდნავ მანქანა საბურავი უკანა, ავიღე, გავჩერდით, ავიღეთ მარჯვნივ საჭე, ისევ დავიწყეთ მანევრი და როგორც კი გაგვისწორდა ხაზები, გავჩერდით, გავასწორეთ საჭე, შემოვედით ისევ უკან და სარკე რომ გადმოსდა მეორე ჯოხს, გავაჩერეთ. ეს გავაკეთეთ ისე, რომ ქულები არ დაგვიკარგავს.